გარშემიძლია არ აღნიშნო, მოძრა ვასოსის სახელით, რომ ადამიანია. მოკმე უკვე ყოფილი მთავრობის მიერ ხელისუფლების მშვიდობიანი გადაცემა და დემოკრატიული პროცესების სამსახურო არ იქნა ასევე გაგრძელებული მოკმედი მთავრობის მიერ. 1 ოქტომბერს ჩატარებული არჩევნების შედეგად მოსული მთავრობის წარმომადგენლების მიერ და პირადად პრემიერ-მინისტრის მიერ საკუთარი თავი შერაცხულ იქნა დიდ დემოკრატად. მას ის საკუთარ თავს დიდ დემოკრატს უწოდებს, მაგრამ ჩვენ ამას პირადად მე როგორც მოძრაობა სოსის დამფუძნებელი ამას არ ვეთანხმები. მიმაჩნია ეს ცინიზმად და ირონიად. მაშინ როდესაც მან პატივი არცა ხელისუფლების დემოკრატიული გადაცემის პროცესს და საპირისპიროდ ამისა მან უპასუხა ამ პროცესებს პოლიტიკური დევნით, პოლიტიკური ანგარიშსწორებით და დიქტატურით. ეს არ ეკადრება დემოკრატ ლიდერს და ის საკუთარ თავს დიდ დემოკრატს რო უწოდებს ეს სასაცილოა. ჩვენ არ ვივიწყებთ ამ თარიღს და იმედია საქართველოს არ ვივიწყებს ამ ყველაფერს. პოლიტიკური ვითარება რანაირიც არ უნდა იყოს, ვარდების რევოლუციის მიღწევას ვერ წაშლის ვერავითარი დრო და ვერავითარი ეს. ეს არის აღიარებული საერთაშორისო საზოგადოებების მიერაც. ჩვენ პრაქტიკულად თავი ქვეყანაში ზუსტად 9 წლის წინ დავამარცხეთ ქართველმა ხალხმა და დაამარცხა საბჭოთა მენტალიტეტი. Thank you.